მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ შეფ მიშალ საჯანიშვილი და დღეს მინდა მოგიმზადოთ ქათმის ტერინ ფისტაშკით და ქონდრით. რისთვისაც ჩვენ დაგჭირდება შემდეგი პროდუქტები: ნიკორას ნედლად შებოლილი ძეხვი, შვაინერვუსტი, შაშხი ბეკონი, ღორის სამწვადე, რომელიც ნიკორას აქვს უკვე გაყინული და დაფასოებული, საწყის ეტაპზე დავჭრით ორ დიდთავ ხახვს. წვრილად. Paralelurat, rilat, davčrit, niors, sam načer purs, čamovačrat, kvartebi, ta davas hat hason mazdati mili litri rce. Manam puris deši dalbeba, šegvizlija, davčrat, goris horci. Ta movam zadot, čvenišik tavsis tuis. Ტერინი არის მომზადების ფრანგული ტექნოლოგია. შეგვიძლია სხვადასხვა ინგრედიენტებისგან და სხვადასხვა პროდუქტებისგან მოვამზადოთ, როგორიც არის ბოსტნეული, თევზეული, ხორცეული. სასურველია მივირთვათ ცივად საუზმეზე და ისედაც ძალიან გემრიელია. ური უკვე დალბა რძეში, შეგვიძლია ხელით გადავზილოთ. ამ მასაში უნდა დავამატოთ დაჭრილი ღორის სამწვადე, რომელიც პარალელურად მანამ სხვა ინგრედიენტებს დავჭრით, დამარინადდება რძეში, რაც უფრო ფაქის სტრუქტურას მოგცემს უკვე მზა პროდუქტში. აქვე გადაგვაქვს ქათმის ფარში, კარგად ამოურეთ, ამატებთ უკვე დაჭრილ ხახვს და ნიორს და გულდასმით ურევთ. Manam ჩვენი ხორცების მასა მარინადდება რძეში და ხახვში. Მე დავჭრი შვაინერვუსტის ნედლად შებოლილ ძეხვს, რომლის შებოლილი არომატიც ძალიან გემრიელ გემოსმის ცემს ჩვენ ტერინს. Ვამატებთ 50 მილილიტრ კონიაკს, ერთ კვერცხს, სტას, მარილს და პირუკეთს. გულდასმით კარგად გადაურევთ ინგრედიენტებს. ტერინის შიგთავსი მზად არის. ავიღოთ ესეთი გრძელი თუნუქის საცხობი ფორმა. თუნუქის საცხო ფორმაში უნდა ჩავაფინოთ ერთმანეთის მიყოლებით ნიკორას შაშხი ბეკონი, რომელიც გარეკანად ექნება ჩვენს ტერინს. ტერინის ძალიან ბევრი ვარიაცია არსებობს, თუმცა დღეს მე გიმზადებთ ჩემ ვარიაციას: ქათმის ფილეთი და ფანტასტიკური შვაინერვუსტის შებოლილი ძეხვით. ფორმაში გადავიტანოთ ჩვენ მომზადებული ფარში. შევავსოთ ბოლომდე. ხელით დავაწვით, რომ კარგად ჩავიდეს. და ის ნაწილები, რომელიც ზემოთ გვაქვს დარჩენილი ფორმიდან, გადმოვიტანოთ, გადავაფაროთ ჩვენ ტერინს. და ერთი საათით შევდოთ ღუმელში 160 გრადუსზე გამოსაცხობად. ერთი საათი უკვე გავიდა, ჩემი მომზადებული ტერინი უკვე მზად არის და გადავდივართ ბოლო ეტაპზე, თეფშის პრეზენტაციაზე და აწყობაზე. ჩემი მომზადებული ტერინი უკვე გადავიტანე თეფშზე, დაუმატე დიჟონის მარცვლოვანი მდოგვი, დამარინადებული კიტრი და დამარინადებული ხახვი. გემრიელად მიირთვით.